26 ივლისს ბატა ბურჭულაძის ფონდი იავნანა და რუსთავი ორი წარმოგიდგენთ. პარიზის ლეგენდარული დარბაზი სალპლეიელი. ქართველი საოპერო ვარსკვლავები სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ნაწარმოებებს ასრულებენ. ნებედიერი ვარ დღევანდელი საღამოს ჩატარებით. მე მინდა ვთქვა, რომ ეს ყველაფერი დაიწერა ღვთის რწმენით და ჩვენი ხალხისა და სამშობლოს სიყვარულით. საქველმოქმედო აქციის მონაწილე ლეგენდარული მსახიობი კლაუდია კარდინალე. ამ ოჯახის ყველაზე უმცროსი წევრი არის ლუკა და მას ძალიან გავახარებთ, რადგან დღეიდან ექნება ახალი ბინა. ქუჩაბაც 26 ივნის 22 საათზე რუსთავი ორზე ნახეთ ქართული მუსიკის დღესასწაული პარიზში. შემოუერთდით ჩვენს აქციას და დარეგეთ ნომერზე 09 01 30 30 30.